მოგესალმებით მოძალებო და ჩვენ ვიღებთ ვიდეოს FIFA-ს. გამარჯობა. მე ვით გიოც იღებს. ხო, გიოს ახალი აკაუნტი აქვს. არა, ოხ, შემთხვევით ორივეს აქ ახალი აკაუნტი აქვს. საერთოდ მაგარ აუ გოლი გამიტანა. მბაპე ყავს. ნო ძალიან სუსტ. მე კიდე 102-იანი ვარ, ვაფშე აღარ ვთამაშობ ხოლმე FIFA-ს, მეგობრებო. ძალიან დიდი ხანია ვიდეო არ გადაგვიღია. ცუდად ვიყავით და ცუდად რო ვიყავით, ვერ ვახერხებდით გრძელი ვიდეოს დაღებას. და ერთად მე მარტო მოკლეს ვიდეოს. მეც. და ერთად ვერ ვიყავით მაგიტომ თან. მე ხანდახან მავიწყდება ხოლმე, მეგობრებო, გრძელი ვიდეოს დადევ და იმედი არ დამავიწყდება, ხო რამე აგიო შემახსენებს. კაი. შეგახსენებ. გადავაგდო 105 და გავიტანდი რა. უკივე ერთი შანსი რა მომერა. შანსებს აღარ მაძლევ ხო ეს შანსები აღარ აქვს. რა რატო ყველა გაიყიდა? ხო. შენც გადავაგდო. არა! მეგობრებო, ახლა ვთხოვ და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მე 166 66 აუ 166 166 ვარ. იეს! და დალაიქეთ ვიდეო ამ მეგობრებო, გიოს ისე ქენით რომ გიო ვერ დამეწიოს. სულ ვერასდროს. რა კაი გოლი გვქენი გავაკეთე. ჩემთან და შენთან ლურჯად მეგობრო და გებრო დავიწყე. მეგობრებო დავიწყეთ. 20 საათი აღარ ვიყავით და გიო უბრალოდ ორი წამით გამოეთიშა ერთიშო. მე თუ არ ვასწავლე, ეგრე ვერ გამოვა რა. ვაიმე დედა დაგიჯართე. მეგობრებო, ჩავრთეთ. ხო. ჩავრთეთ. აი ეგ მე თვითონ მაინც გავაკეთე ერთი რაღაც. აბა რა ვერ აიღებ შენ ბურთს კაკა. კაკა კაკა კაკა. მეგობრებო, როგორი ხარ ნამდვილად დაგბურთირუობ რა. არა. კაი მე შანსები გაიყიდა. ვერა. აუ მე ერთი ხო დარჩა. მეგობრებო დაგებრო მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს. ვთხოვ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. კაი მოგატყუეთ. კარგი. უკვე რამდენი ხანია დავიწყე. ეხლა ამ ვიდეოს ვაფშე არ ექნება ერთი, ორი ნახვა, სამი ექნება, ტყუილად ვწვერებთ. ამდენს ჩვენ. მარტო ტიკტოკში რო არიან გოგოები რო იცინიან და აქ ასე. უბრალოდ ესე გაიცინიება. ჩვენ ვთამაშობთ და ისინი ხო, ვთამაშობთ და ვწევართ. მეგობრებო, ვერ გამიტანს გიორგი მაისურაძე ვერაფერს. ვაიმე მაისურაძე ჩემი კლასელის გვარია ბრატ. მართლა? ვინა კიდე დამოვიწყდა. გოლ! გოლი როგორ ვერ გავიტანე რა ძლიერად დავატყე მე. ნებიერ გოლი. ხო ისე ხო. და წაგაქციო. აუ შენ დაგეხე. გოლი იყო. გაჭედა ვერ დავინახე. მეგობრებო. დავიწყეთ. დავიწყეთ და ვერ გამიტანს. ვერ გამიტანს რას? ფულს. უბრალოდ გოლს. არა! არა! შენ ხო მაგარი. ჩემი ძველი ბურთი. მეგობრებო, ეგ არის ჩემი თუნდაც. მე აი ვერ ჩემი შეყვარებული რო ეგონოს ეგ ეხლა. არ და არ მყავს მეგობრებო. მე არა ჩვენ შეყვარებულები არ მყავს. მეგობრებო, შემდეგი ბრძოლა დაიწყო. დასასრულები მეგობრებო. მალე ჩვენ უნდა დავარეაქციოთ ეს ან ეგენი უყურებთ დათარსულებს და ტუალეტებს, ჩემი რა ფინტი არ შემარგო რა. აუ, სად პასი? არ იცის პასი? ძმა. რა მოხდა ჩემი? ყვითელი ბარათი რატომ გიჟდა რა ქნა? რა გააკეთა? რავი. უბრალოდ პასი იქით გავაკეთე. ბელინგემი თუ ვიღაცა რატო გყავს? არ გყავს ხო? არც მე არ მყავს. ადრე მყავდა 20 წლის წინ მყავს. წელიანი. არა, მეტი გოლი იყო რა, არ შემადგეს ყურე. არა უფრო აი ეხლა ვიყურებ. გოლ! აუ მეგობრებო, სულ დამავიწყდა ვიდეოს რო ვიღებდით. რა. სად ავურთიე? ვაუ, მაგარი ფინტი გავაკეთე. კაი რა. ვა, მაკრატელა. რამის პენალტი იყო? რატო მაკრატელა რო დავარტყი? არა. შეგშურდა. აი მე არ უნდა გამიტანოს. ასე ნუ მაგრამ როგორ გამიტანე, კაი მეზარება არ მსყრა და ასტოპე. აა მე ყოფილა არ შენ მე ხო მეგობრებო დავინდე გიო ეგ პროსტა ცოდვა რა. მაინც რა ქვია სუსტია თავიდან დაიწყო და ცოდვა. მეთქვი ერთ გოლს მაინც გავატანინებ. ხო რა დავიწყე ესე. აუ გოლ. აბა რა გიხარია ძმა? მიხარია და დავასტოპოთ. მეგობრებო, სულ დამავიწყდა რომ ის ქონდა ვიდეოს ვიღებდით უკვე მეორე ჯერ. სადღაც გიოს კიდე მე რა ვიცი მე რამდენჯერ. მე გიოსაც არ ვითვლი. უფ. დავასტოპებთ და წავალთ. მეგობრებო, დავიწყეთ თამაში. ბასკეტ ვაიმე, კალათბურთის. აი ხო და ეგრე. ეხლა ნახე რა კარგად, აუ რა კაია რა პატკატებს რომ ვიკეთებ, მადლობა. შენ გენაცვალე. ეს ერთ შენს იქნება და აუ შენი! ვა მეგობრებო ეტყვა ჩემ მეგობრებო, არ ჩემ ჩემ დავას. მეგობრებო, დავიწყეთ. და მოკლედ. აა დაიწყო სულ დამავიწყდა უკვე მესამე ჯერ. მეგობრებო, ჩვენ რა საკმაოდ კომპიუტერი გვაქვს და მანდ ვითამაშებთ დღეიდან Wi-Fi-ს. კიდევ კაი, კიდევ არ გამიტანა. წეგან პროსტა დავინდე მეგობრებო და ის ჯარიმა რო ვერ გავიტანე, გავრაზე და გავუქანე და ერთ ლეწე კარგად. ხო და რამის დაიწყე. მეგობრებო, დავიწყეთ ვიდეოს გადაღება და მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში 2 + 2 4-ია თუ 5. ხო. ხუთის ფანები, ხუთის ფანი მე ვარ და ოთხის ფანი გიო რა. რა ვიცი, აბა. რომელი არის სწორი? ხო, ხუთი ხო? ვინც ფიქრობს რომ ხუთი რაც უნდა თვითონ დაწეროს და მე ერთიანები და გიოს კიდე რაც უნდა დაწეროს თვითონ და ოთხიანები. არა, ორიანები ხო. ორიანები. და ნახვამდის..